ერთობლივი შეთანხმება ვერ შედგა საქართველოს პარლამენტიდან უკრაინაში ორი დელეგაცია გაემგზავრება, როგორც შალვა პაპუაშვილის კაბინეტში გამართული კონსულტაციების შემდეგ გახდა ცნობილი, ერთიან დელეგაციაზე შეჯერება ვერ მოხდა. Არსებული ინფორმაციით მიმდინარე კვირის ბოლოს უკრაინაში გაემგზავრება პარლამენტის თავმჯდომარე. Ამ ეტაპზე ცნობილი არ არის, ვინ გაყვება პაპუაშვილს უკრაინაში, თუმცა როგორც პაპუაშვილის კაბინეტიდან გამოსულმა ოპოზიციონერებმა აღნიშნეს, ისინი პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად არ გაემგზავრებიან. Opoziției informații în Ucraina și გამგზავრების მიზნით ცალკე საპარლამენტო დელეგაცია შეიქმნება, რომელიც პარლამენტში წარმოდგენილი პოლიტიკური ჯგუფებით იქნება დაკომპლექტებული. Მათი თქმით, სურვილის შემთხვევაში აღნიშნული დელეგაცია ღია იქნება ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის. Დელეგაციაზე შეთავაზება ქონდა, რომ ისევე როგორც სხვა დროს ხდება, იყო წარმოდგენილი უმრავლესობის წარმომადგენლები და ასევე თანაბარი რაოდენობით ოპოზიციიდანაც იყო წარმოდგენილი. Სამი იყო უმრავლესობიდან, სამი ოპოზიციიდან. Სამწუხაროდ ამას ოპოზიცია არ იზიარებს. Აქედან გამომდინარე, მე ვერ გეტყვით რა ჩემი შეთავაზება მქონდა, მთავარი არის რომ ეს დელეგაცია შედგეს. Აქ კიდე ერთხელ სამწუხარო არის ის, რომ სამწუხაროდ ეს შიდა პოლიტიკური თემები როგორც ჩანს სჭარბობს ხოლმე იმ მთავარს, რასაც ქვია სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. Ჩვენ იქ მიემგზავრებით იმისთვის, რომ ვაჩვენოთ ადამიანების სოლიდარობა, გავიზიაროთ მათი წუხილი და ეს არანაირად არ უნდა იყოს დაკავშირებული აქ შიდა პოლიტიკურ სიჭერლესთან თუ მრავალფეროვნებასთან. Კარგია, თუ შალვა პაპუაშვილი მიემგზავრება უკრაინაში, რაც ჩვენ მოვისმინეთ მისი განცხადება და კიდევ ერთხელ დაადასტურა, მაგრამ ეს არ იქნება ერთობლივი ვიზიტი, ოპოზიცია წავა ცალკე, ხოლო პარლამენტის თავმჯდომარე წავა ცალკე. ეს იყო ჩემი პოზიცია და მე ეს პოზიცია ყველა ოპოზიციურ პარტიას და მათ შორის უმრავლესობას უთხარი. Იყო, ასე ვთქვათ, გარკვეული შემოთავაზებები ქართული ოცნების მხრიდან, მაგრამ სამწუხაროდ ესეთი შემოთავაზებები და ესეთი რაღაცნაირად ალოგიკური, როგორ თქვა, არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, აი ვაჭრობასავით არ შეიძლება უკრაინას დაუკავშიროთ. Ამიტომ ჩვენი პოზიცია იყო ძალიან მყარი, ჩემი პოზიცია, რომ თავიდანვე დაგეგმილი იყო ოპოზიციის ვიზიტი ერთობლივად, ჩვენ წავალთ ერთად და ალბათ ეხა უახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი გაირკვევა, ხოლო პარლამენტის თავმჯდომარე წავა, ასე ვთქვათ, ცალკე. ჩვენ ოპოზიციის ერთიანობით და საზოგადოების განწყობით ნამდვილად მივახციეთ იმას, რომ პარლამენტის თავმჯდომარე წავა უკრაინაში. Ჩვენი პოზიცია იყო, რომ ეს უნდა ერთიანი ყოფილიყო, თუ ასე შედგებოდა ოპოზიციის მონაწილეობით, თუ იქნებოდა, ეს უნდა ყოფილიყო ერთიანი ოპოზიციური პოზიცია და ყველა ჯგუფის, ყველა პარტიის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო ამ ვიზიტში. პარლამენტის თავმჯდომარის და ქართული ოცნების პოზიციაა, რომ სელექცია უნდა გააკეთონ ოპოზიციის მხარეს. Სელექცია ვერ იქნება ჩემთვის ოპოზიციის მხარეს. Რაზეც შევთანხმდით, პოზიცია ვარ მყარად იმ პოზიციაზე, რომ ამ შემთხვევაშიც ერთიან პოზიციას ოპოზიციას აქვს მნიშვნელობა. Ძალიან ბევრი საკითხი და პრობლემა, რომელიც ორ ქვეყანას შორის გაჩნდა ბოლო ხანებში მთავრობის წარმომადგენლების და უმრავლესობის გამოისობით, მოგვარდება. Ეს არის შედეგი იმ ძალიან დიდი მცდელობის, რაც ჰქონდა ოპოზიციას, ლელოს და სხვებს, ვინაიდან როდესაც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა უარი წასვლაზე, ჩვენ განვაცხადეთ, რომ მაშინ ჩვენ ყველანი ჩავიდოდით იქ. Ცხადია, ეს იყო სერიოზული წნეხი ოცნებაზე და გახდნენ იძულებული, რომ გასულიყვნენ კონტაქტზე. ის, რაც ჩვენ ახევრის წინ უნდა გაკეთებულიყო, რომ სატელეფონო საუბრებით და პირა პერსონალური კონტაქტით მოეგვარებინათ ყველა საკითხები, დღეს ხდება ეს. ეს არის კარგი ქვეყნისთვის, ეს არის კარგი საქართველოსთვის, კარგი უკრაინისთვის. იმის გათვალისწინებით, რომ შალვა პაპუაშვილმა შეძლო საუბარი, კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორთან, უმაღლესი რადას სპიკერთან და შეთანხმდნენ, რომ ვიზიტი უნდა შედგეს, რაც იყო ჩვენი მიზანი და მივესალმებით ამას. Ძალიან კარგი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც გადაწყდა ამ დღეებში, რომ საქართველოს წარმოადგენს საქართველოს პარლამენტის სპიკერი უკრაინაში და ის იღებს პერსონალურ მოწვევას და იქ განახორციელებს ვიზიტს საქართველოს პარლამენტი შალვა პაპუაშვილის სახით უკრაინაში. Ბუჩაში გამგზავრების ერთ-ერთი ინიციატორი ელენე ხოშტარია იყო, თუმცა დროას ლიდერისთვის ქართულ ოცნებასთან ერთად ვიზიტი მიუღებელია. წარმოუდგენლად ცინიკური არის ქართული ოცნების ზოგადად გამოხმაურება უკრაინაში მომხდარი კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულის მიმართ და კონკრეტულად ბუჩაში მომხდარი მოვლენების მიმართ. ამოცანა არა ვიზიტი, არამედ ამოცანა სწორი პოზიციის დაკავებაა. თუ შენ სწორი პოზიცია არ გიკავია, ვიზიტით ამის შერბილება არის უბრალოდ პასუხისგებლობის განგაქცევა.
Ucraineli halkistvis samdzimris gamokhatvas kartuli delegatsia uakhloes dgheebshi apireps, tsinastari informatsiit politikosebi megobar kveqanashi paraskevsan shabats gaemgzavrebian, Ukrainashi vizitis tsinapiroba omshi mqopi kveqnis parlamentis spikeris mkhridan tserilobiti moqveva iqo. Ruslan Stepanchukma partneri kveqnis parlamentis tamjdomareebi da deputatebi Buchashi imsisastikis sakutari tvalit sanakhavad miitsvia, rumelits ik rusebma chaidines.